საღამოშვიდობის დღეს 4 შაბათს პირდაპირ ეთერშია კოლაჟი, პირდაპირ ეთერში ვარ მე მაია ყუფარაძე და რა თქმა უნდა კადრიდან გამომდინარე ძალიან მარტივად გამოსაცნობია თუ რა პროფესიის შეიძლება იყოს დღევანდელი გადაცემის სტუმარი. გადაცემის სტუმარია ვეტექიმი გიორგი სვანიძე. მოგესალმები გიორგი. გიორგი გამომდინო მაია, გილოცავთ დღევანდელ დღეს თქვენ, თქვენ მაყურებელს და ეს არის თრავალს. სულ სიხარული გქონდეს და იყოს ყველა ქვეყნად. დე ახ რა თქმა უნდა გეთანხმებით. აი აქედან გამომდინარე სიხარულის თემიდან გამომდინარე ალბათ თამამად შემიძლია ვთქვა რომ ექიმის პროფესია ხომ არის ჰუმანური პროფესია, მაგრამ ფიქრობ რომ ვეტექიმის პროფესია კიდევ უფრო მეტად ჰუმანური პროფესია არის. გეთანხმებით, ნამდვილად ძალზედ კარგი პროფესია, დიდი სიყვარულის მომტანი პროფესია არის. გვიწევს ესეთ ლამაზებთან ურთიერთობა. და მე როგორც ღიმილია, როგორი ღიმილიანი ვარ, იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანად არის დადო და თქვენ დადოს იცნობთ. ეს არის დაბადების დღის საჩუქარი, ჩემთვის ძალიან საყვარელი სოციალური არსება, ასე უფრო ვიტყვი. ნამდვილად, ნამდვილად. დადო არის ძალიან საყვარელი და ბევრ სიტყვას მოგცემთ ნამდვილად. ესეთი სიყვარულის და სიტყვის მომტანები არიან ოჯახში და ყველას ურჩევ რომ თავისი ცხოველი შეარჩიოს. თქვენი საქმიანობიდან გამომდინარე შეგიძლიათ თუ არა რაღაც შეფასება გააკეთოთ დღეს რამდენად უყვართ ადამიანებს ცხოველები და განსაკუთრებით ძაღლები? არ დაგიმალავთ, წინა წლებთან შედარებით ძველ პერიოდს ვიხსენებ, ძველ პერიოდიდან გამომდინარე უფრო მეტად მოთხოვნადი არის ცხოველები სახლში, ოჯახში. ადრე იყო ესეთი ვარიანტები, რომ არ უყვარდათ, არა, ცოტა ესეთი ხისტად გამომივიდა ნათქვამი, მაგრამ არ ჰქონდათ იმდენად შეხებლობა იმ ხრივ ვიძახი, რომ ეხა უკვე ესეთ სიტუაცია, რომ ბინაშიც კი შეგვიძლია ყავდეს ხოველი, გვაძლევს ჯიშები ამის საფუძველს, აი დეკორაციული ჯიშები თავისუფლად შეგვიძლია გამომიყენოთ ყავდეს სახლის პირობებში. ქუჩაშიც ადრე უფრო მეტად ვნახულობდი აგრესიას ძაღლების მისამართით, იმიტომ რომ ჩვენს ქალაქში რატომღაც ჯერ კიდევ არსებობენ უპატრონო ძაღლები, თუმცა მათი მიმართ დამოკიდებულება შეიცვალა. ნამდვილად, ნამდვილად შეიცვალა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, ვინც თუ გინდ გამლელებიც რო ავიღოთ ქუჩაში, რომ ყიდლობენ საკვებს, აძლევენ, ეფერებიან, ბევრი ვიდეოები არის ამის შესახებ, ვიდეოების გარეშედაც თითოეულ ჩვენთაგანი ხშირად შეხვედრილოთ მსგავს სიტუაციას. რაც მეც מחარებს და თავისთავად ყველა ადამიანს სიკეთე როგორც ასეთი გადამდები არის და მომხრევარ პირიქით რა თქმა უნდა. ძაღლები და ზოგადად ცხოველები თუ უბრუნებენ თავიანთ პატრონებს? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, უსხვავი რაოდენობით სითბო, ალერსი ელემენტარული სახლში, როდესაც მიდიხართ და გვხვდებათ თქვენი ცუგო, რომელიც კუცი გიგიცინებთ და დიდი სიყვარულით გელოდებათ, აი ჩათვალეთ ღის ლიან ენერგიას, რომელიც დახარჯეთ, თავიდან ანაზღაურებს. და რა უნდა ვთქვა, ისი სოციალური არსება, როდესაც თქვა, ეს არის მეცნიერების შეფასებები საერთოდ ძაღლების მიმართ. არ ვიცი როგორ გაჩერდება, მაგრამ ჯერჯერობით ჭკვიანად არის, მაინც ცოტა ამოძრავდა და ამოქმედა. კოვიდის პანდემიის წინა პერიოდში каранტინი როდესაც იყო, აშკარად ვიგრძენი ძაღლებისთვის ადამიანებს რამღმდენად მნიშვნელობა ჰქონდათ. ქუჩაში მოვდიოდეთ ზუსტად ამავე პერიოდში, ერთი წლის წინ მე გადაცემები არ გამიჩერებია. ქალაქი იყო ცარიელი, ნაცრისფერი. და ქუჩაში ხვდებოდნენ ძაღლები სევდიანი თვალებით, დაწოლილები, მათ კვებავდნენ. არ იყო ნუპატრონოთ მიტოვებული, მაგრამ აშკარად მივხვდი, რომ ისინი არ იყვნენ ხალისიანები. დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ ჰქონდათ თავის საყვარელ ხალხთან შეხება. დამჯერად ქუჩის ცხოველები არ არიან ესე რომ ვთქვათ კონკრეტულად მარტო ქუჩის. აი ადამიანები, რომელსგანაც სითბოს ღებულობენ, ანალოგიურად უბრუნებენ. ქუჩის ძაღლები ბევრჯერ ყოფილა, რომ აი საკვებს რომ მიცემ და მეორედ რომ შეხვდები, აუცილებლად ყოფილა ესეთ ვარიანტი, რომ გცნობენ და არ ყოფილა ესეთ ვარიანტი, რომ ან აგრესიით წამოსულიყვნენ. პირიქით ცხოველი გცნობს ყველა ემოციას, რასაც ჩვენ გამოვხატავთ. თუ გინდ სიყვარული იყოს და თუ გინდ ზოგ შემთხვევაში აგრესია მომს არ ამას. ვეტექიმი ხართ და ალბათ ყველაზე ხალისიანი პატრონი მე ვიყავი, როდესაც თქვენთან მოვედი, იმიტომ რომ ყველას პრობლემა ქონდა იქ ცხოვეს, ვინც იყო. და ყველა პატრონის თვალებში იმხელა სევდა იგრძნობოდა და თავად ძაღლების და ერთი კატაც ნახე. გრძნობდნენ იმ გარემოს, იმიტომ რაღაცნაირად ჩუმები არიან. რა თქმა უნდა, ნუ კლინიკიდან გამომდინარე ზოგადად რო ვთქვათ, სტრეს ფაქტორი არის, იმიტომ რომ უცხო გარემოში ხვდებიან, არის ის სიტუაცია, რომ თავშთავად ცუგების შემთხვევაში უცხო სუნები არის, ნუ სტრესის ფონზე უფრო მიკედლებული არიან თავის მეპატრონეებზე, თავის ოჯახის წევრებზე, ესე ვიტყვი. ცდილობენ, რომ მათგან მიიღონ შველა, მეპატრონეები კი როგორც ასეთი
უყურებენ ექიმებს, რომ რას გვეტყვის, როგორ გავაკეთებთ, რას ვიმოქმედებთ. Ну, ერთი ჯაჭვი არის ასე რომ ვთქვათ, რომელიც ძალიან გამიკვირდა ეს ცელქია ძალიან. ახალ გარემოს უცხოობს და იმიტომ არის ასე ჭკვიანა თუ კამერა მოეწონა და ეკრანიდან. შეიძლება კოსოს პატრონივით. შეიძლება. არ არის გამონაცხული, მაგრამ გარემოს თავის ასაკეთებს. თქვენ ვეტექიმი ხართ და ძალიან მაინტერესებს, აი რა თანამდებობად რა პროცესები გაიერეთ სწავლების, რომ ეს პროფესია ქონოდათ როგორც წარმატებულ ვეტექიმს და დასაწყისი საიდან მოდიოდა? დასაწყისი როგორც ასეთი მამ ვეტერინარი იყო, თავიდანვე ძალიან ბევრ ძუგუებთან და ფისოებთან მქონდა შეხება. ბავშვობიდან გადაწყვეტილი მქონდა და მიღებული მქონდა ეს ჩემს რა მთავარ აზრად, რომ მე უნდა ყოფილიყავი ცხოველების ექიმი. Ну, რაც შეეხება სკოლის შემდგომ თავისთავად თბილისში მოგვიწია ჩაბარება, იქიდან გამომდინარე, რომ სამწუხაროდ ქუთაისში არ გვაქვს იმის ფუფუნება და საშუალება, რომ არის სწავლება სამწუხაროდ თბილისში, მერე უკვე უნივერსიტეტი ბაკალავრიატი, მერე უკვე ჩავაბარე აგრარულ უნივერსიტეტში და იქ მოხდა ჩემი განვითარება, მერე უკვე პირველი სამსახური, ну, ასე რომ ვთქვათ, პირველი სამსახური უკვე თბილისში. ძალიან კარგი. კლინიკაში მუშაობთ, ერთი წარმატებულში, მე დავასახელებ თუ. კი, ვიცი, ვიცი, რა თქმა უნდა. ძალიან კარგ ადამიანებთან დიდი გამოცდილება მივიღე, აი რასაც ქვია, ძალიან მაგარი ადამიანები იყვნენ, თითოეული მათგანისგან ბევრი რამე ვისწავლე, როგორც პროფესიული, ასევე სხვადასხვანაირად. ცნობილ ადამიანებს თუ მოყავდათ იქ კლინიკაში წაყრები და? კი, როგორ არა. ქალბატონ მაია სათიანის ზოგები ჩვენთან დადიოდნენ. Да, я хоть сик дадян вот. Сахалебит у вас. Хаскис даду. Даду. А ну мне мне შემთხვევით დავარქვი. Арц კი მიფიქრია რომ ინვეს რომელიმე ძაღს ქვიოდა სადმე დადუ. Кабатон маяс, уламазис დადუ. Политикос დადუ, да, не. Упарц ძაღები. А, კი, როგორ არა, ბატონ გიორგი გახარიას ძაღლებიც ჩვენთან არიან, ზოგოები. А, უბრალოდ ტიკ თბილისში ჩვენთან იყვნენ. ყავს დობერმანი, ჩემთვის უპირველესი ჯიში არის, იმიტომ რომ მე დონას დობერმანი, ანუ არ გამოყოფისო, მაგრამ ხარ განსხვავება, ну, ქალებს უფრო გვიყვარს ასე საყვარლი ძაღლუკები შეიძლება თქვათ და კაცებს უფრო ძლიერი თუ არ არის განსხვავება. შეიძლება, აი ძალიან დიდი ტანის ადამიანი მოვიდეს და ძალიან პატარა ზუგოთი და გიჟდებოდეს მასზე, ანუ თავარია სითფოს ღებულობდეს და სიყვარული იყოს არ აქვს მასზე ასე რა თქვათ მნიშვნელობა. გიორგი, მე არ დაგიმალავდა, როდესაც დაბადების დღეზე მაჩუქეს დადუ, მოიძიე რა თქმა უნდა ვეტექიმი მაშინვე და მითხრეს, რომ мама თქვენი სახელი მითხრეს, რომ მამკა სვანიძის შვილი არის ასე ვეტექიმიო და მე დავიწყდი და რატომღაც მეგონა რომ ეს იყო ბიზნესის გაგრძელება და არ დაგიმალავ, ძალიან ბევრი ადამიანს ვკითხე, იმიტომ რომ ვიცი ძალიან ბევრს ყავს ძაღლი განსაკუთრებით ჩემ სახლობეს და ყველა მათგანმა მითხრა, არა, გიორგი თვითონ არის ნიჭიერი და არა მამის ქოლგის ქვეშო და ამან ძალიან გამახარა. თუმცა აქვე უნდა გითხრა, რომ мама იყო ადამიანი, რომელიც მთელ ქალაქს უყვარდა და COVID პანდემიამ შეიწირა, რამდენადაც ვიცი. დიახ, სამწუხაროდ ეს სიტუაცია. და იმდენად უყვარდათ, რომ ყოველთვის ყველა ამბობდა, მამკასთან უნდა მივიდე, მამკასთან უნდა მივიყვანო და მამკა იყო როგორც ასეთი კლინიკამდეც, ყველანაირი რაღაც ეს კოლგის შექმნამდე, ვეტერინარული განხრით იყო ბრენდი ამ ქალაქში. ალბათ მისი ცხოველებისადმი დამოკიდებულებით და ზოგადად მამგა იყო ადამიანების მიმართ დამოკიდებულებით. ისეთი ადამიანი, რომ ანუ სიყვარულს აფრქვევდა, შეიძლება რაღაც მომენტში ვერ არ შეეძლო ის გადმოცემა, მაგრამ ცხოველთან ურთიერთობაში თუ ნახავდით, აუცილებლად მიხვდებოდით, რომ რამხელა სიყვარულის მატარებელი ადამიანი იყო. თავისთავად პაციენტის პატრონებთანაც ისეთი ურთიერთობა ჰქონდა, რომ აი ზოგადად როდესაც მუშაობ ცხოველი თუ გიყვარს, ეს ადამიანს გიყვარს, ვინც მას ხედავს და უყურებს. ეს სიტუაცია არის და გამომდინარე აქედანაც მამუკა უყვარდა მართლა ნამდვილად ხალხს და კი. და 90-იანი წლები მინდა გავიხსენო ეს ნაცრისფერი ყოფა და გუცმალად რომ თქვა იმ დროს მე მყავდა ასევე პატარა ჯიშის ძაღლი, მაგრამ არ მახსოვს რომ ასეთი თანგადაყოლილი ვიყავი, რაიმე განსაკუთრებული ყובה ქონოდა, ისეთი პერიოდი იყო, ადამიანებს არ ქონდა განსაკუთრებული ჭამოსმის საშუალება და ანუ ის ძალიან მდგრადი ძაღლი აღმოჩნდა, იმიტომ რომ 13 წელი ბალონკა იყო და 13 წელი იცხოვრა. მოკლედ იმის თქმა მინდა რომ აი იმ პერიოდში რა ხდებოდა თქვენთან ოჯახში, თუ გახსოვთ, პატარა იქნებოდით.
მახსოვს, რა თქმა უნდა. Zogadat მაქბერიოჩი ძირითადი დატვირთვა არ დამალავდა იყო მონადირე ძაღლებზე, იქიდან გამომდინარე რომ ერთ-ერთი ჰობი იყო იმ პერიოდში, ასე რომ ვთქვათ გაართობის ვარიანტში. Ხედავდნენ, სხვათა შორისა არ იყო ისეთი ძალიან მძიმე სიტუაცია, მაგრამ იყო რა მხრივ პრობლემატიკა, იყო რომ პრეპარატების მხრივ არ ეშოვებოდა, ცალკე იყო ის რომ თავისთავად არავის არ ჰქონდა შესაძლებლობის ვარიანტი, ან ძალიან ისე იშვიათად რომ რაც, მაგრამ მაინც კარგად ხედავდნენ, მართლა ხდებოდა ისეთი ვარიანტები, მოყავდათ სხვადასხვა ცხოველებიც, არა მარტო ცუგუები და ფისოები. მახსოვს და პატარა ვიყავ. ხმაც უნდგავს ბოდიში, გიორგი, ხო არ ვაწუხებ და ხომ არ ცოდვა ხომ არ არის. ცოდვა თუ დაისვენებს, მე მგონი კარგი იქნება. ხო, იმიტომ რომ მე ასე მგონია, რომ დაძაბულია. Მოკლედ დავსვა მე ახლა სტუდიაში და მირზას ვთხოვ ჩვენ ოპერატორს, რომ დადუმთხილად გაიყვანოს. იმიტომ რომ ძალიან შეეშინდება. მოკლედ გაიყვანენ დადოს თავისთვის, იყო სიჯდეს, თუ ჩანს არ ვიცი ეკრანზე. კარგი, ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი. დადო ისე ლამაზად დაჯდა, არის კაცში არ ჩანს, ლადასე კარგად, მაგრამ აუცილებლად უნდა გაიყვანონ, იმიტომ რომ რაღაც ფიგ მივხვდი რომ დაძაბული იყო. დიახ, 90-იან წლებზე ვყვებოდით. დიახ, ვიხსენებდი რომ ერთ-ერთი ძალიან პატარა ვიყავი და ძალიან კარგად მახსოვს, იმიტომ რომ ბავშვისთვის ახლა უცხო ცხოველის გამოჩენა ცოტა ისეთი არის, ანუ ზოოპარკისთვის მიყავდათ ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში ცხოველი, ეს იყო დათვის ბელი. კი, ზოოპარკისთვის და ძალიან ისე დამახსოვდა, მაგრამ მაშინაც, ანუ არ იყო ესეთი ბრაკონიერული სიტუაცია, უბრალოდ უნდოდათ რომ ზოოპარკისთვის მიეყვანათ, გადაეცათ, იმიტომ რომ როგორც გავიგე, როგორც ეს მახსოვს, დედა გარდაიცვალა თვითონ ამ დათვის ბელს, არ ვიცი რა სიტუაცია იყო, როგორ მოხდა, მაგრამ დათვის ბელი აღმოჩნდა მერე უკვე კარგ ხელში. და მაინტერესებს, აი ეს 90-იანი წლები თავიდან ბოლომდე იყო რაღაც ტირის იწყებს, გაიყვანეთ. და 90-იანი წლები საერთოდ რაღაც გვაკაჟებდა შეიძლება ასე ვთქვათ და რაღაც ურთიერთობების სხვა ფორმებით გამოირჩეოდა და მაინტერესებს, აი ამ პერიოდში რა უცნაური საჩუქრები თუ იყო, ანუ ანაზღაურების გადახდა იმ დროს იქნებოდა ძალიან რთული და მამა თქვენა თუ მოდიოდნენ რაიმე ნაუბათებით ხელდამშველებულები? კი, ყოფილა მსგავსი სიტუაციებიც. როდესაც აი არ ყოფილა სიტუაცია, აი თანხობრივ ვარიანტში არ ქონია და ესე მეგობრულ ვარიანტში რა, აი ნობათი რა, აი ეს საქმე რო გააკეთე, რომ მინდა რომ რაღაცით პატივი ქცე და იყო მსგავსი სიტუაციები ნამდვილად. რამდენად ამბიციური ვეტექიმი ხარ? საკმაოდ, მაგ ჩემ თავთან დიდი მოთხოვნები იმხრივ, რომ როდესაც ამ პროფესიაში ხარ და როდესაც ვიღაც, ანუ ვიღაც რა ამხელა ცხოველების, ცუგუების, ფისოების სიცოცხლე გაბარია, უნდა იყო პირველი, უნდა იყო ნამდვილად ისეთი მომთხოვნი უნდა იყო შენი თავისთვის, რომ მათი სიცოცხლე გაბარია რა. უნდა გადაარჩინა, სხვა ვარიანტი არ გაქვს. რათვისებებია ზოგადად საჭირო რომ ვეტექიმი იყო და წარმატებული? ალბათ პირველ რიგში ვიტყოდი, რომ ცხოველების სიყვარული ამას გამოყოფ ყველანაირად, იმიტომ რომ სიყვარულის გარეშე ურთიერთობა მათთან არ გამოგივა, უნდა იყო შენ თავთან ძალიან მომთხოვნი, შრომის უნარიანი, შრომის მოყვარე უნდა იყო. არის მომენტები, როდესაც აი სწავლის პერიოდში უფრო კვეთრად ჩანს, იმიტომ რომ მოთხოვნა უნდა ქონდეს შენ თავთან, რომ კი ითი შები გეძინება, მაგრამ მერე გამოგადგება პროფესიაში, აი სწავლის პერიოდში, როდესაც ახარ, ну, ბევრი ისეთი მომენტი არის, დაძაბული მომენტებიც, ახლა, როდესაც სიტყვაზე საოპერაციოში ხარ და ну, სიცოცხლესთან ბრძოლა გიწევს, ნამდვილად ისეთი ვარიანტი არის, რომ უნდა იყო ჩართული და შენ თავს ყოველთვის მეც და მეც ხოვდე. ბევრი პაციენტი მოყავთ. პაციენტი ქვია ხო ძაღლს? დე. ბევრი პაციენტი მოყავთ ხო თქვენთან? კი, საკმაოდ. და თქვენ მარტო უძღვებით ამ საქმეს თუ კიდე თქვენს კონკრეტულ ადამიანებს? ჩემს მასთან ერთად, რომელიც ანალოგიურად ეს ვეტექიმია. კი. და თანამშრომელი, რომელიც დინარა ექიმი, დიდხნიანი გამოცდილება აქვს. კი, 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 ძალზე. ერთად ვცდილობთ, რომ გავაგრძელოთ ის საქმიანობა, რაც. ყველაზე რთული ოპერაცია, რაც თქვენ შეგხვდათ, რა იყო ასეთი? გეტყვით, ეხლა ხანს გავაკეთეთ ესეთი ოპერაცია, როდესაც მართლა აი სიცოცხლე სიკვდილის თან ბრძოლის ვარიანტი ქონდა,
ეს იყო 6 კილოიან ძაღზე მოგვიწია სიმსივნის ამოკვეთა. Და იყო ძართო. ამ სიმსივნე შეიძლება სიმსივნე დავარდეს ძაღლს. კი, რა თქმა უნდა, ალბათ პროცენტულად ზუსტად ვერ ვიტყვი, მაგრამ ალბათ 88% არის ისეთი დაავადებები, რომლებიც ადამიანსაც შეიძლება ქონდეს და ცხოვრებასაც ძალიან დიდი მსგავსებები არის. შეიძლება იყოს დიაბეტის მატარებელი ჩვეულება. მე ყოველთვის მახსოვს, რომ მიგზალავდნენ, არ ვიცი ახლა ვერ და დავარღვე თეორიას და აქსიომას, შეიძლება ასე თქვას სამედიცინო პრაქტიკიდან ვეტექიმების, მაგრამ ყოველთვის მე უნდაბოდნენ, რომ ტკბილი არ აჭამო. ძაღლს, მაგრამ მე რომ ბალონკა ვთქვი და 12 წელი იცხოვრა მეთქი, იცოცხლა. Мас мне чуваулебрива шоколадс мивартмевди холме. Интро ეს მისთვის чуваулебრივი მენიუ იყო. А, კი, მაგრამ ნამდვილად არ არის კარგი ვარიანტი იქიდან გამომდინარე, რომ ორგანიზმში არეული სიტუაცია, ანუ არეულობა მიმდინარეობს, აიქიდან გამომდინარე, რომ როგორც ადამიანის ვარიანტში რო ავიღოთ, კვება ნორმირებული ჭირდება, ჭირდება ჯანსაღი კვება, ტკბილეული ნამდვილად არ იცვლება ჯანსაღ კვებად, იმიტომ რომ მე შეხება მქონია კმილეული 30-იანი წლები მე როცა ვყავი და შესაბამისად იმ დროს არ ვიცი შეიძლება მე არ ვიყავი ასე ჩართული ამ პროცესებში მაგრამ მგონია რომ იმ დროს ნაკლებად გვეცალა ხოლმე რაღაც პედანტური დამოკიდებულება ქონებოდა ცხოველებთან დაკავშირებით იმიტომ რომ ყველა თვითგადარჩენის ინსტინქტით მოცხოვრობდით იმ პერიოდში თუმცა სიყვარულით ნამდვილად გზნობენ თუ არა ცხოველები ადამიანის ხასიათს და დამოკიდებულებას. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, გრძნობენ. თითოეული ემოციის გარჩევა შეუძლიათ. აი, ბევრი ვიდეო არსებობს იმის შესახებ, აი, როდესაც ადამიანის სიტყვაზე ტირის, მედიან ეხუტებიან ჩვეულებრივი მომენტია, გინ ცოგოებში, გინ ფისოებში, ანალოგიური სიტუაცია არის ორივეგან. ორივე ცხოველს შეუძლია იგრძნოს ეს მისი მეპატრონის თუ გინ სხვა ადამიანის ან წოხილი ან სიხარული, როდესაც ჩვენს ბედნიერები ვართ ანალოგიურად არიან ისინი სკუდის კვიცინით გვეგებებიან, ხტუნავენ, თამაშობენ. ახლა რა უნდა გითხრათ, იცით? და დო არ არის ასეთი წყარი, როგორც ახლა იყო და 17. საკმაოდ ემოციურია, იღრინება, ყეფა არ იცის. ჯერ 1 თვის და 10 დღის არის, მაგრამ როდესაც მოვიყვანი პირველი, ვისაც შეხვდა, იყო ტელევიზიის გენერალური დირექტორი ქალბატონი თამარი და იცით როგორ ჩაეხუტა? უცხობა იცის, მაგრამ ჩაეხუტა და ძალიან გამიგვირდა. ემოციური ფონიდან გამომდინარე, ემოციური ფონი რა თქვა. იგრძნო ის სიყვარული, რა თქმა უნდა თქვენგანაც იგრძნო ის სიყვარული, მაგრამ თავიდან თქვენთანაც მსგავს სიტუაციაში იქნებოდა. მე უკვე როდესაც ტერიტორიას თავისად ვთვლი ეს სიტუაცია და სიტუაციას როდესაც ხვდება რა აკონტროლებს მერე უკვე ეწყება ის ცელქობის მომენტები, როდესაც მოუსვენრობა. თავისად როდესაც მოინიშნავს ტერიტორიას. აი პირველად როდესაც მოიყვანე ეს ბუნებრივი არ მომლა, ყვები ახლა ზოგადად ელეკტრთან დაკავშირებით, პირველად როდესაც მოიყვანე იყო მოვიდა 1 თვის არისო. ამდე 6 დღე აკვდა მე მგონი და როგორ ადგილზეც მივიდა დაიღრინა. ჭამაც არ იცოდა იმ დროს. ეს ალბათ ის იყო რეფლექსი იყო. რეფლექსი იყო, დიახ. ვითარდება მედიცინა, ზოგადად ვითარდება მედიცინა და აი ამ მიმართულებით ვეთ პრაქტიკის მიმართულებით თუ არის რაიმე ცვლილებები ისეთი რომელიც საინტერესოა, რომელიც უკვე ახალი 21 საუკუნის ტექნიკა სამედიცინო შეიძლება ასე იყოს. უნდა უბრალოდ განმეორდები, ვიტყვი რომ უბრალოდ ქუთაისში გვაქვს მაგრე არა კარგი მდგომარეობა, თბილისში შეგვიძლია მსგავს სიტუაციაში ვიყოთ, ანუ მივიღოთ მსგავსი განათლება, მაგრამ არც მაგას არ დამალავ, რომ უცხოეთში უფრო მეტი პრაქტიკა არის ესეთი, რომ უცხო ცხოველებთან, თუ კი ცოპარკის ცხოველებთან, თავისთავად მუშაობის სტილი სხვანაირი არის და ნელ-ნელა გადმოგვაქვს იქიდან, ანუ ევროპული სწავლებიდან და კარგად ინერგება ჩვენთან. მე მგონი ევროპული სწავლებიდან ქართველები გვართ ჰუმანური ადამიანები, მაგრამ რატომაც პრაქტიკაც გადმოვიღეთ. მე მათ ცხოველების მიმართ დამოკიდებულება რატომ იცი გიორგი? არ ვიცი, შეიძლება ვცდები. პირველად როდესაც ქუჩაში მაწანწალა ძაღლს ხედავდი, ქართველების დამოკიდებულება უფრო არ იყო ისეთი თბილი, რომ იმ დროს იყო ძალიან ბევრი ტურისტი, უცხოელი ტურისტი. და უცხოელი ტურისტების დამოკიდებულება უფრო მეტად იყო ყურადღებით გამოსახატი და აქვე უნდა ვთქვა გიორგი, ძალიან დიდი მადლობა ბევრი კაფეს და ბარის მისამართით, არ დავა კონკრეტულ ასეთ მათგანს, რადგან მე ძალიან ხშირად ვხედავ, რომ მათ გარემოსთან ახლოს არიან ძაღლები და ისინი მათ პატრონობენ. კი, ფარველობენ, ხედავენ,
ბევრჯერ ყოფილა ესეთ შემთხვევა, როდესაც თვითონ კაფეშიც უშვებენ, თბილისშიც ბევრი კაფე არის, სადაც შეუძლია შეიყვან. უბრალოდ არის, შეიძლება არ არის იმდანად ესთეტიკურია ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ღია კაფეები, რომლებიც არის, მე მგონი უმრავლესობა აძლევს იმის უფლებას, უბრალოდ თუ დისკომფორტს უქმნის თვითონ ადამიანს. Არის კატეგორია ადამიანები, რომლებიც სამწუხაროდ ცოტა ცუდად იქცევიან მაგხრივ. Არის ადამიანები, რომელთაც არ ამარტო შეიძლება ალერგია შეიძლება ქონდეს. არის ესეთი მომენტებიც, მაგრამ ხშირ შემთხვევაში, ანუ ევროპიდან ნამდვილად რაც ავიღეთ და რაც კარგად მიღებული ვარიანტი არის, ეს არის, რომ ცხოველების სიყვარული უფრო და უფრო მეტად, ანუ რა მხრივ კი, შეიძლება შენ ცხოველს გიყვარდეს, მაგრამ მივიღეთ ის, რომ ქუჩაში რა ცხოველს ხვდებით, ისიც გიყვარდეს. მოლის ესთეტიკას ვისწავლეთ. კი, ნამდვილად არის ბევრი ჯგუფები, სადაც ხდება ქუჩის ცხოველების დახმარება და ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩართული და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო მათ. ასეთი ადამიანები განსაკუთრებით გამოჩნდნენ წინა კარანტინის დროს, როდესაც ქუჩაში დააყრილა, ასე ვთქვა, ძაღლებს, რომლებიც ნერვიულობდნენ, მე ასე მგონი ადამიანებს ნერვიულობდნენ, პატრონობდნენ და კვებავდნენ. და რა უნდა კითხო, გიორგი, იცი, რატომღაც მგონია, რომ ადამიანი, რომელსაც ცხოველები უყვარს და კიდევ და კიდევ იტყვი მაინც და მაინც ძაღლს, იმიტომ რომ მე მაგ პირადად ეს ძაღლების მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება, თუმცა სხვა ცხოველებიც მიყვარს, ბუნებრივია, მგონია, რომ არ შეიძლება არ იყოს სკეთილი და იყოს აგრესიული და როდესაც ადამიანი გამოხატავს ცხოველის მიმართ აგრესიას, გონია, რომ ის ვერ ამჟღავნებს ადამიანებთან ამ აგრესიას, მაგრამ მასში შინაგანად, არ ვიცი, რაღაცის ფილოსოფოსობ, მაგრამ ასეთი დამკიდებულება მაქვს, რომ შინაგანად მასში მაინც არის აგრესიული რაღაც. კი, ნამდვილად ქეთანხმებით, აი შეიძლება ეს ჩემი პირადი, ანუ ანალოგიურად ვფიქრობ, ჩემი გადმოსახედიდან, როგორც ასეთი ადამიანს, რომელსაც ცხოველი სიყვარული აქვს და შეუძლია, რომ აი ცხოველსაც ანალოგიური სიტყვა მიცეს, ეს ადამიანი იყოს ბოროტი, ძალიან ისეთი ვარიანტი, ცუდი ვარიანტია, არ ვეთანხმები არანაირად და ადამიანს, რომელსაც აი ცხოველი არ უყვარს, აგრესიით მიდის, დამიჯერეთ ჩემი განუსახედიდან, რომ ის ადამიანსაც ალბათ გაწირავს. ერთი პერიოდი იყო, რომ სახლების ფასი იმატებდა ზოგადად და ძვირდებოდა სახლები და მე ახლა ვაკვირდები ტენდენციას, ძაღლები გახდა ძვირადღირებული. ოკეი. კი. მოიმატა ფასებმა, დიდ ცვლილებები წავიდა, გამომდინარე იქიდან, რომ ნუ არის აკრიტიკებენ, რატო ხდება ესე, როდესაც მე მინდა, რომ ესა და ეს ჯიში შევიძინო, რაღაც დოზით ვამართლებ, რაღაც დოზით ვერ ვამართლებ, გამართლების ხრივ ვიტყვი, რომ როდესაც ცხოველს, აი დეკორაციულ ცხოველს ვიყვანთ, მას ჭირდება სპეციფიური მგულა. ეს არის სალონში მიყვანა, სიტყვაზე ავიღოთ, ანუ არის დეკორაციული ჯიშები, რომელსაც დღეში ორჯერ უნდა მაგალითად დავარცხნეს ვარიანტი, რა თქმა უნდა. ამას რაღაც კატეგორია ადამიანები ცუდად გებულობენ, რომ აი მეც მინდა რომ ყავდეს და მიხედეს ვარიანტი. რა უნდა იცოდე, როდესაც ლექს ირჩევ ოჯახის წევრად, მე ასე ვიტყვი. ძალიან კარგი შეკითხვა არის, ჩემი ყველა თქვენ მაყურებლისთვის და ყველა ადამიანისთვის რჩევა იქნება, რომ გავარკვიოთ რა ჯიში გვინდა, იმიტომ რომ ცხოველის არჩევა ხდება როგორ. უნდა განსაზღვროთ სამსახურიდან დრო რამდენი გრჩება, სახლში გვაქვს თუ არა იმის დრო, რომ სეირნობით გავასეირნოთ, თუ იმის დრო და საშუალება არ გვაქვს, რომ ჩვენ სუგოს რაღაც საათობრივად მაინც მივცეთ ის სითბო სიყვარული, არ გიჩევთ, არ ვრჩევ ადამიანებს, რომ ცხოველი აიყვანონ, იმიტომ რომ არის ჯიშები, რომლებიც ზედმეტად ჰიპერაქტიულები არიან, აი მართლა შეიძლება რომ ყველაფერი სახლში არიონ და არიონ, იმიტომ რომ მას ჭირდებათ განსაზღვრული რაოდენობის სეირნობა, საათობრივი, დღეში შეიძლება რამოდენიმეჯერ გჭირდებათ, ანუ უნდა წავიდეს კონკრეტიკა, რომელი ჯიში გჭირდება, იმიტომ რომ ყველა ჯიში თავის მახასიათებელია. მისი ინტერესებიც უნდა გაითვალისწინოს. კი, კი, იმიტომ რომ ჯიშს ყველას მახასიათებელია. ამ დროს უნდა კითხოთ, მე ბავთა გავს უკეთებ დადოს, ეს მას ხო არ აწუხებს? არა, დისკომფორტს არ უქმნის, როდესაც დისკომფორტის ვარიანტია დამიჯერეთ ცხოველი თვითონ გაძლევს მინიშნებას, რომ ის არ მოწონს, უკვე ყურადღება გადააქვს იმასაც, ცდილობს მის მოცილებას, ჩათვალეთ გელაბარაკებას. არა, შეიძლება ის ჯიში არ არის, რომელსაც უყვარს ბავთა, არ ვიცი, მე ხო არ ვიცი. არა, ახლა სწავლობ მას და ერთად უთიერთობას. ეს არის აქსესუარი. კი, ეს არის აქსესუარი. როგორც ასეთი არის აქსესუარები, აი მაგალითად ჩემი ცუგო ვერიტანს დასაცმელი ჩასვას. არა და ზამთარში ნამდვილად ძალიან გაუჭირდება, იმიტომ რომ დაბალ ბეწვიანი მყავს და ცოტა კამათი გვაქვს ერთმანეთთან. როგორ გამათოთ? ის იღებს აშკარად. ის გახდა სტილობს და მე კიდე ჭიდაობით ჩასვას, რო ჩავაცვა ბატონს.
მოკლედ ამ ეს გადაცემა, როდესაც მე სიამოვნებით საუბრობ ცხოველებზე, განსაკუთრებით იმიტომ, რომ თქვენგან მოდის ეს თბილი აურა, არამარტო ცხოველების, არამედ ადამიანების მიმართ, იმიტომ რომ როდესაც თქვენთან შემოვედი, თქვენი ყურადღებას ვიგრძენი, როგორც ჩვეულებრივმა პატრონმა, იმიტომ რომ თქვენ არ იცოდით, მე გადაცემის წამყვანი ვიყავი, ჟურნალისტი ვიყავი, ვინ ვიყავი და იქ ყველა ადამიანი გრძნობდა თქვენგან თანაბრად ყურადღებას და რაც მთავარია, ეს ყურადღება და სიყვარული ქალაქში არ იკარგება, იმიტომ რომ ქალაქში ზურგს უკან მაინც ამბობენ რაღაც რაღაცებს, ცუც და რაღაცებს მაინც გაიგებ და თქვენი ოჯახის შესახებ, მამა თქვენი შესახებ და უკვე შემდეგ უკვე თქვენ შესახებ იმდენად ბევრი კარგი მოვისმინე და სიყვარული რომ უნდა კითხოთ, ახლა თქვენთვის რას ნიშნავს ქუთაისი? Ქუთაისი ჩემთვის არის სიყვარული, ნამდვილად სიყვარულის ქალაქი არის ქალაქი, საიდანაც ჩემთვის ცხოვრების ათვლა იწყება, ცხოვრების ათვლის წერტილი არის. ქუთაისმა გამზარდა, ქუთაისმა მიიღო და რა ვიცი, ქუთაისისგან მისწავლე, ანუ ქუთაისელებისგან, რა ვიცი, ძალიან ბევრი. აი, ყველაზე მეტად ქუთაისში რაც მეყვარს, ეს არის ერთმანეთთან ურთიერთობა, ის სიყვარული, ის ემოცია, რომ აი ადამიანს რო შეხვდები, დიდ სითბოს გრძნობ, სამწუხაროდ როდესაც თბილისში მომიწია წასვლა, ძალიან ცივი გარემო დამხვდა და ემოციურად ცოტა სტრესი იყო, ცოტა კი არა საკმაოდ. და ახლა უნდა ვთქვა, გამახსენდა რა დეტალი. Моклет მე ვარ თქვენთან. პაციენტი არის თავის საოპერაციო მაგიდაზე, ასე თქმის, ხო? Და ის ბიჭები ახდენ ძალიან ახალგაზრდები, რამდენიმე ახალგაზრდა და ბოლოს ანაზღაურებას კითხულობენ. ანაზღაურება რა უნდა მოგცეთო და თქვენი პასუხი იყო, სულ გამახსენდება, რაც თავარია საფიჩხიაზე, რომ მამლოვალ არ დამიყეფოს. აი ეს პასუხი მომეწონა ძალიან. ზოგადად მატერიალური იმდენად არაფერს არ ნიშნავს, როდესაც ადამიანს აჩვენებ ადამიანობას. აი ქუთაის მომასწავლა ეს და ქუთაისი ასწავლის ამას სხვა დანარჩას მომავალთაობასაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის ადამიანთან ურთიერთობა, ადამიანის სიყვარული, ცხოველის სიყვარული, აი ყველაფერი. მოკლედ, როგორი არ უნდა იყოს 21 საუკუნე, როგორი მერკანტილური აზრებიც არ უნდა გქონდეს, პრაქტიკულებიც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა გჭირდებოდეს ფული, რაც არ უნდა ვიბრძოდეთ, რომ ჩვენ როგორმე უზრუნო იყოს ჩვენი ცხოვრება, არის რაღაც ღირებულებები და ისეთი ღირებულებები, რომელსაც ეს ქალაქი, მე მგონი, დღემდე ასე თუ ისე მაინც ინარჩუნებს და ინდივიდები ყოველ შემთხვევაში ამჟღავნებენ ამას და ქალაქის უბრუნებთ ამ სიყვარულს. რა არ მოგწონს ქუთაისში? მე ამ კითხვას ყველას ვეკითხები, ყველა სტუმარს და ამ გადაცემაში სტუმრად იყვნენ პოლიტიკოსები, მსახიობები, ექიმები, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები და პირველი ხარ თქვენ ეტექიმი. ქუთაისში ერთ-ერთი რაც არ მომწონს, ეს არის ის, რომ ახალგაზრდებს არ აქვს დიდი გასაქანი და ვიტყვი რა მხრივ. არ ვიტყვი, რომ აი ახლა გართობის ვარიანტი და რაღაცა. უბრალოდ უმრავლესობას უწევს სამსახურეობრივი, სამსახურის გამო თბილისში წასვლა. ანუ ძირითადად ახალგაზრდობისგან იცლება და ეს არ მოწონს ქუთაისის სიტუაციაში. თუ იქნება ესეთი ვარიანტები, რომ მეტი დასაქმების ვარიანტი, რომ ახალგაზრდები დარჩნენ, პირიქით ახალი რაღაც შექმნან, ხელშეწყობა ქონდეთ, რატომაც არა, პირიქით ეს ძალიან გამიხარდებოდა და ამ წელს. მე მგონი მაინც მომდომება და ყველაფერი შეიძლება, იმიტომ რომ მე წინა გადაცემაში სტუმრად ვთავდა ამერიკელი ტიმოთე მერკელი, რომელმაც პირიქით საქართველოში შეძლო რეალიზების სურვილის რეალიზება, უფრო სწორად სურვილის რეალიზება და აქ აპირებს რაღაც თავისი ბიზნესის განვითარებას და მე მგონი ეს ახალგაზრდებიც განვითარებული და პროგრესულად მოაზროვნები სადღაც დაბრუნდებიან, თუმცა მეც გეთანხმებით, ძალიან დიდი გადინება და ჩემს სიმგლებს, ჩემი მეგობრის შვილებსაც ვერ ვხედავ მე მათ მომავალს ქუთაისში, არ დაბრუნდებიან, რატომღაც ასე ვიცი. რატომღაც არა ვიცი რატომ. ჩემი სიტუაციიდან გამომდინარე, ბევრ ქვეყანაში მომიწია მოგზაურობაც, მომიწია, ну, პროფესიული მხრივ სხვადასხვა ქვეყანაში წასვლა, მაგრამ აი, არ ვიცი, ალბათ ჩემი ქუთაისისადმი ძალიან სიყვარული არის. რომ მეკითხები, არა, რომ მე ქალაქში ცხოვრობდი, ან რომ მე აი თბილისში რატო არ ჩები და რატო არ დარჩი, როდესაც ძალიან დიდი პერსპექტივა იყო, ნამდვილად აი სერიოზულ კლინიკაში ვიყავი, საკმაოდ კარგი ანაზღაურებაც იყო, მაგრამ ქუთაისში არ ჩები. თბილისელი პოლიტიკოსების და ცნობილი სახების ამბავი ასე თუ ისე გავიარეთ, მაგრამ ქუთაისში არავინ არ მოსულა ისეთი ცნობადი სახე.
რა განცდა გიჩნდებათ, როდესაც ქალაქში ხედავთ უპატრონო ცხოველებს და განსაკუთრებით ძაღლებს? თავისთავად არასასიამოვნოა, ძალიან სენსიტიური თემაა ჩემთვის, იმიტომ რომ თითოეულ ცოგო ცხოველი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან როგორ არის ისეთ, როგორც ჩემს ცოგოებს ანალოგიურად უყურებ მათაც და მინდა რომ მათაც რაღაცა პირობა შეუხნა, ესეც მამიდან გამოყოლილი ალბათ, იმიტომ რომ მამა მასწავლიდა, მამას ხედავდი და ანალოგიურად ვიღებდი მეც, იმიტომ რომ მამას ძალიან უყვარდა ქუჩის ფისოებს და ცოგოებს ძალიან ეხმარებოდა ხოლმე და ანალოგიურად შვილებს ვაგრძელებთ მის სიტუაციას. მამამ ძალიან ბევრი გამოცდილება, დიდი გამოცდილება მოგცა მაგხრივაც, რომ არ არის მარტო ის სიტუაცია, რომ აი ვიღაცა შენთან მოვიდა და მიხედო, ბევრჯერ ყოფილა, რომ ქუჩაში უნახია ცხოველი და მიუხედავს, მიუყვანია კლინიკაში, ნემსები გაუკეთებია, როდესაც შევხედავს, რომ კანის პრობლემა რაღაც მსგავსი იყო. ანუ მამიდან გენეტიკურად გამოყვათა ადამიანების და ცხოველების სიყვარული. რეკლამაზე გავდივართ და რეკლამის შემდეგ დავრუნდებით ბლიც კითხვით. პირდაპირ ეთერშია კოლაჟი, ბლიც კითხვებით დავრუნდი გიორგი სვანიძესთან, მაგრამ გადაცემის დასაწყისში იყო ორიგინალური შესვლა, შესაბამისად ამისად მე მყავდა ჩემი ლეკვი დადუ და ლამის დაამავიწყდა, რომ FM 105.5-ზე რადიო რიონის ეთერში გადის ასევე გადაცემა და შეგიძლიათ მოისმინოთ. მზადა ხარ გიორგი, ბლიც კითხვები. რომ არა ვეტექიმის პროფესია, აირჩევდით რომელ პროფესიას? იქნებოდი არქიტექტორი. არქიტექტორი. დიდი სამოქალაქო. საინტერესო პროფესია ძალიან. უცნაური პაციენტი. მაიმუნები გვყავდა, შიმპანზეები, ან თბილისში ვიყავით, სადაც მოგვიწია ურთიერთობა, ძალიან დიდი სიამოვნებაა. სამწუხაროდ დაავადება ძალიან ცუდი ქონდათ, სიმსივნური წარმონაქმნი ქონდათ კერძზე, მაგრამ ყველაფერი კარგად დასრულდა. უცნაურ პაციენტი როგორ იქცეოდა? მორჩილი იყო? კი, ხათაშორის ზოოპარკის ხალხი, ვინც იყვნენ მათი მეთვალყურეები, შეჩეული იყვნენ შიმპანზეები და კარგად ვიმუშავეთ ძალიან. და თქვენ ხო არ იყავთ მეთვალყურე? ხო, მაგრამ დამიჯერეთ ისინიც გრძნობენ ჩვეულებრივად იმ ემოციას, რა ემოციითაც ჩვენ მათთან მივდივართ. ხალისიანი შემთხვევა. პროფესიიდან გამომდინარე ხშირია, ხშირია ესეთი სიტუაციები. Ну, ერთ-ერთი ვარიანტი რაც იყო, ეს არის რომ დავუნიშნე დიეტური კვება, ესეთ დიეტურ კვებაზე იყო ქათმის ფილე და ბრინჯი, რომელიც ან ზაღლ თვითონ არ მიირთმევდა, სპრიცით უნდა მიეწოდებია და ალბათ 5-10 წუთის მერე მირეკავს, რომ კუნჩი გაუკეთოთ და განქვეშოთ. ასეთი ხალისიანი შემთხვევა მე თავად დამემართა, როდესაც ლეკვი მივიყვანე, მითხრეს რომ 50 მილიგრამი საკვები უნდა მიიღოს დღეში და მეტი ვერაფერ ვერ მოვიფიქრე და მივედი აფთიაქში და ვიკითხე 50 გრამიანი შპრიცი ხომ არა გაქვთ თქო. Ну, а ვკითხავთ ჯერ რატომ, მაგრამ მე კარგი ნაკლები იყოს, ჩამოვედი 40 ხო არა გაქვთ 30 და ბოლოს 20 გაქვთ და დავეთანხმე. რა შეგჭირდებათო და მეთქი ასე ლეკვისთვის, საჭმლისთვის მინდა დოზების განსაზღვრა, თურმე ის იყოს სასაცილო სიტუაცია, იმიტომ რომ მენზურა არ გამახსენდა და ზოგადად არსებობს სხვა საშუალებები. მოკლედ ეს ხდება ხოლმე. კი, ნამდვილად. პირველი სერიოზული პროფესიული განაცხადი. საოპერაციოში, როდესაც მომიწია პირველად მარტო დარჩენა, თან ვიყავ ისეთ კლინიკაში. ეს ხო ყველაზე ესეთი პროფესიული წინსვლაც და დაძაბული ვარიანტიც, დაძაბული მდგომარეობაც, მაგრამ საკმაოდ კარგად გავმკლავდი. გამოხატავენ თუ არა პაციენტები მადლიერებას და როგ? რა თქმა უნდა, გამოხატავენ არა მარტო პატრონების მიმართ. თქვენ თუ გახსოვთ მათი სახელები და პატრონები? რა თქმა უნდა, უბრალოდ მეხსიერებასთან დაკავშირებით მაგ ერთი ცუდი, ერთი ძალიან ცუდი ვარიანტი იმ ხრივ რომ ვიმახსოვრე მხოლოდ ცოგოების სახელებს და ფისოების სახელებს, მე პატრონების სახელებს ნამდვილად ვერ მახსოვს. პატრონების სახელებს ვერ. რომელი ცხოველი ყავთ ოჯახში და მისი მახასიათებლები? ყავს ცოგოებიც, ყავს სამი ცოგო, ყავს სამი ფისო. გამოყოფ კანე კორსო მყავს, რომელიც ჩემთვის უპირველესი არის, იმ ხრივ რომ მის გამყებულობ უდიდეს სითბოს. სამი თვე. რომელი არის ეს ტანსაცმლის რომ არიცვამს თუ ეს სხვა? არა, მეორე არის, ეს არის დობერმანი, რომელიც ტანსაცმლის არიცვამს. მეორე ეს კანე კორსო არის, რომელიც ერთ-ერთმა ჩემმა კოლეგამ მაჩუკა
სამი თვის ასაკიდან ძალიან რთულია რომ ძახსასწავლო დაცვა. Იმდენად ახლო ურთიერთობა ჰქონდა მე და ჩემს სუგოს, რომ სამი თვის ასაკიდან ცდილობდა რომ თუ ვინმე ჩემზე ტანადი მოდიოდა, ჩემთან დაცვის ვარიანტი გაიკეთებია. ამ გადაცემაში ძირითადად პირად კითხვებს ავსვამ, დაქორწინებული ხართ? Ანუ დაქორწინებული. აი როგორ ვფიქრობთ მეუღლე და თქვენ ერთად შეთანხმდებით, რომ ამდენი ცუგო კატა ყავდეთ ოჯახში? Ნამდვილად. იმდენად თქვენი ხასიათის უნდა იყოს. Ნამდვილად. ჩევა მამისგან რომელიც სულ გახსოვთ? მამის ჩევა რომელიც სულ მახსოვს ეს არის და არასოდეს არ დამოკიდება რომ мама იყო სულ მაქსიმალისტი. უყვარდა საქმეში მთელი ენერგიით ჩადება და სულ მეუბნებოდა რომ თუ რაიმე საკეთებ ბოლომდე დაიხარჯე. თუ გინდა ელემენტარულ საკეთებდე, მაგრამ ბოლომდე დაიხარჯე. ეს იყო რასაც არასოდეს სულ მიმეორებდა და არ დამოკიდება არასოდეს. კომფორტის ზონა. გამომდინარე იქიდან რომ სამსახურში ანუ დასვენების დღე როგორც ასეთი ექიმებს არ აგვაქვს, ჩემი კომფორტის ზონა სახლში, როდესაც მეგობრებთან მივდივარ და მეგობრებთან 1-2 საათი თუ ახერხებ რომ ვიყო და გავერთო. ანუ მე ყველა მამაკაცს ვეკითხებ, ნადირობა, თევზაობა, ასეთი რამები ხდება? ბატონო, ხატვა? ანუ ჰობი არის ხატვა. დიახ. ნადირობით არასოდეს არ ყოფილვარ სანადიროდ. არ მოგატყობ სათავსავთ ყოფილვარ, მაგრამ ისიც მეგობრებთან დროის გატარების ამბავში რო გითხათ რომ ხობა და არა, მაგრამ ხატვა არის ჩემი ხობა. რა ხატავ? ხატავს მიყვარს, რადგან არქიტექტურა ვთქვი თავიდან, მიყვარს კი, სახლები და ხატავს ზუგების ხატვა მიყვარს ძალიან. გაბრაზებს რა? უხეშობა. ვერ ვიტან უხეშობას, ვერ ვიტან ცივ დამოკიდებულებას. ერთად ეს არასეც. გიყვარს რა? მიყვარს მეგობრებთან ერთად ყოფნა, ჩემს საყვარელ ხალხთან ერთად დროის გატარება და მიყვარს თავისთავად ზოგიერთთან ურთიერთობა, იმიტომ რომ როდესაც ჩემი მეგობრებიდან მიღებულობ, მეორე ჩემი მეგობრებიდან მიღებულობ ამ სიყვარულს და ვინაცხაურებ იმ დანაკლის. გენატრება რა? რა თქმა უნდა, мама მენატრება ძალიან. ასე გამოდის ხო? ბოდიში, იმიტომ რომ რა არის ალბათ ის განცდა და გრძნობა, რომელიც ყველაზე ესეთია. ძლიერი. შეგიძლია თუ არა ყველაზე აგრესიული ცხოველის დამშვიდება? არის სიტუაციები, როდესაც უმართავი მდგომარეობა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, კი, ვაკონტროლებ სიტუაციას. აი, აქ დადო რომ გადარეულიყო, მოახერხებდით დამშვიდება? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, კი. ქენი ცხოვრების ფერები? გამოყოფდი ერთ ფერს, მწვანე ფერი ძალიან მიყვარს. კიცოცხლის ფერი. სიცოცხლის ფერი ნამდვილად. დროს გასვლის შემდეგ ცნობენ თუ არა თქვენი პაციენტები? კი, რა თქმა უნდა, ერთმანეთთან შეხვედრა ქუჩაში როდესაც ხვდებით ხოლმე, ბევრჯერ ყოფილია გასვლა. არა. წლების შემდეგ ან რაღაცას? კი, ნამდვილად შეუძლიათ გიცნონ და არ დაივიწყონ ის, რასაც აკეთებ, იმიტომ რომ ადამიანები ვეღარ ცნობენ წლების შემდეგ ერთმანეთს და ეს გაღებულს იკეთესაც ივიწყებენ. სხვადასხვა ძალიან ძალიან შეუძლიათ დაფასება. აი, როდესაც ხვდებიან, რომ ცუდად არიან გადაარჩენ და ნამდვილად გიფასებენ ამ ყველაფერს და მეორე უკვე სითფოთი გამოხატავენ, თუ გინდა უცხო ადამიანი ხარ, მისთვის ოჯახისთვის უცხო, ასე რომ ვთქვათ, ხშირი ურთიერთობა არ გაქვს მასთან, მაგრამ მაინც ახსო ხარ. საკუთარ თავს ეკითხებით რას? შემეძლო თუ არა მეტის გაკეთება. ჯერ კიდევ დრო გაქვთ? არა, საქმიანობიდან გამომდინარე, რომ აი სულ არის ის ფიქრი, რომ აი რამე ხوار დავაკელი, რამე მეტი ხوار შემეძლო, ძალიან მომთხოვნი ვარ ჩემ თავთან და ხშირი შეკითხვა ეს. ფრაზა, რომელსაც ხშირად ამბობ. კი, გენაცვალე. ეს არის. კი, გენაცვალე. ეს არის. ლამაზი ფრაზა ძალიან. ხარ თუ არა რომანტიული? საკმაოდ. როგორ გამოიხატება? საყვარელ ადამიანებთან და ყავს საყვარელი ადამიანი, რომელთანაც მაქსიმალურად ვწუხობ და გამოხატო. სიურპრიზები, მსგავსი სიტუაციები. კი. წარმატებისთვის საჭიროა რა? მონდომება, შრომის მოყვარეობა, თავდაუზო გამომუშავება ნამდვილად ჭირდება იმას, რომ გახდე პირველი. რა საქმეშიც არ უნდა იყო, ჩემი აზრით,
თუ გინდა რომ წარმატებული იყო, უნდა მაქსიმალური ჩატო იმ საქმეში, მაქსიმალურად მოთხოვე შენ თავს და არასოდეს არ დააბრალო ვიღაცას, რომ აი იცი იმან არ მომაწყდა. თუ შენ გინდა ყველა მხრივ მოძებნი ისეთ გზას, რომ ისეთ დანაკლისი რაც სხვა არ მოგცა მიიღო შენით. სხვა ადამიანისგან თუ გნებავთ, რა ვერ ისწავლეთ? ვერ ვისწავლე სიმღერა. გინდათ რომ ვერადეთ? კი, იმიტომ რომ ალბათ ჩემთვის ყველაზე ისეთი ვარიანტი არის, რომ სუნიდოდა, რომ შემძლებოდა სიმღერა, როდესაც რაღაც ესეთ მეგობრებთან ერთად ვცდილობ წავიღიღინო და მე ყველა ხვდება, რომ კაი დავთავთ მარტო. იმიტომ რომ არა მაქვს ისეთი ხმა, არ მაქვს ვოკალი. სულ ხოლმე რაც ვთავარ. სულ კი. მე მინდა რომ სულ ხოლმე ისეთ განწყობა რომ გემღერებოდეთ. კარგი იქნებოდა. აა რა ნიჩს დაემატებდით? სიმღერეს ნიჩს. აი ხო გითხეთ, ხო გადავერთეთ. როცა ადამიანს ცხოველი უყვარს, შეგვიძლია თუ არა ფიქრი რომ მის კეთილი, ანუ მე რაც თავსაწყიში ვთქვი. კი, კი. თუ ადამიანს ცხოველები უყვარს, ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ რომ ის კეთილი ადამიანია და არ არის ესეთი რომ გაგწიროს და გაგიმეტოს. რა გადაკვეთ ადამიანების და ცხოველების სამყაროს შორის? რა გადაკვეთა ეს? ალბათ მანდაც ბევრჯერ ვთქვი უკვე გადაცემაში, მაგრამ სიყვარულის ვარიანტი, სიყვარული არის რა გადაკვეთაცა ადამიანებსა და ცხოველების მიმართ. ესა თუ მეგობრებს შორის როგორი სიყვარულიც არსებობს, ანალოგიური არის ამჯერად აი ცხოველებსაც, იმიტომ რომ ცხოველი არის ჩვენი მეგობარი. კი, ნამდვილად. ძაღლი, რა თქმა უნდა. ძაღლი ძალიან მიჭირს, როდესაც ვამბობ და რაღაც მირჩევნია სოციალური არსება, თქვა, სულგა, თქვა, რაღაცნაირად უფრო ახლობელია ჩემთვის, ვიდრე ძაღლი, რაღაც ესეთი მშრალია. ცხოვრების აზრი. ცხოვრების აზრი ალბათ ყველაზე მეტად რაც ჩემი თავარი მამოძრავებელი ძალაა და რაც ჩემი მიზანი ცხოვრების აზრი არის, ეს არის რომ ვიყო ჩემ საქმეში პირველი, მაქსიმალურად მაქსიმუმი გავაკეთო, რომ ეს ჩემი ოცნება აღიხდინო იმ ხრივ, რომ არა მარტო ცნობადობის ხრივ, არამედ იმით რომ შენ თვითონ რო ხარ დარწმუნებული თავში, აი პირველი ვარ, შემიძლია, უფრო თავდაჯერებული ხარ თუ გინდ მუშაობის სიტუაციაშიც, რაც ჩემი აზრით ძალიან ესეთი პრიორიტეტს გაძლევს. და საქმიანობის მთავარი პრინციპი მაინც? არასოდეს არ უნდა შეგეზაროს ურთიერთობა ცხოველთან და ვიტყვი რა მხრივ ვამბობ. ხშირი არის შემთხვევები, როდესაც აი მოყავთ ცხოველები, რომელიც არის მიუხედავი და არ უნდა იყოს ის სიზღის სიტუაცია, რომ აი ხელს ვერ მოკიდებ, არ შემიძლია ამასთან ურთიერთობა, არ არსებობს მსგავსი სიტუაცია, ისა შენი პაციენტი და შენ აუცილებლად მას უნდა მიხედო, ის უნდა გადაარჩინო, იმიტომ რომ შენიც უკვე უნდა დააყენო მის მაგივრად, რომ როგორ მოიქცეოდი, რომ შენიც უკვე ყოფილიყო მის ადგილას. ჩემ პრინციპი როგორც ასეთი არის და ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ძალიან მისიამოვნე თქვენთან მეგობრობით. ანალოგიურად და თქვენი სტუმრობით გადაცემაში. დასასრულის დრო არის, თქვენი რეპლიკა და მე კიდევ ერთხელ გამეორებ, არ დამავიწყდეს, კიდევ არ დარჩე ისე რომ არ თქვა რომ FM 105.5-ზე რადიო რიონის ეთერში შეგიძლიათ მოუსმინოთ გადაცემას ყოველ ოთხშაბათს, რა თქმა უნდა პარალელურ რეჟიმში. და თქვენი რეპლიკა დამშვიდობების, ეს არის თქვენი კამერა. უღრმესი მადლობა მინდა მოგახსენოთ მოწვევისთვის, ასევე დიდი სიყვარულით მინდა მივესალმო ქუთათურებს, თქვენს ტელემაყურებელს, გისურვებთ რომ ჯამთელად იყოთ, კარგად იყოთ და რაც თავარია ერთმანეთის სიყვარული არ დაუკარგოთ. ერთმანეთის სიყვარული არ დაუკარგოთ, ასეთი იყო ბოლო რეპლიკა ამ გადაცემაში გიორგი სვანიძის. მეც ამავე რეპლიკით გემშვიდობებით, მადლობა იმისთვის რომ გვეყურებთ და გვისმენთ. შეხვდებით მომავალ ოთხშაბათს.